იწება ჩვენი ток шоу თემაზე როდის ვიყიდოთ საახალწლო საჩუქრები. საკითხი მოგეხსენებათ მეტად მწვავეა. ვინაიდან საჩუქრის ბოლო წამებში ყიდვის ტენდენციის გამო დეკემბრის ბოლოს თავს გვატყდება რიგები. საცობები და ქალაქი პარალიზებულია. უბრუნდებით აუდიტორიას. მაშასე! გუსმის სალამს. აბესალობს. ვუთმო პეთერს. სათნო ეთერს. გოგი დადა ზაქარია ზაქარიან. საჩუქრებს ყიდულობ ბოლო წამს. იმედი გვაქვს ყოველას ამ წამის. ამიტომ ვერ ვასწრებთ მოლოცვას. წამს არ წამს სიმაც ამ წამის. აბსოლუტ შოპინგი დოპინგი გოჭია, ვინც რამეს იყიდის გასაკოჭია. ნუ ჩუქნი აურას ურას და საურას ჩუქნასება წესებ. აურას. საზოგადოების ერთი მხარე მიიჩნევს, რომ საჩუქრებზე გადასახადის შემოღება პრობლემას მოაგვარებდა. საინტერესოა რას ფიქრობენ სხვები. ნობრებო ჩვენ ახალწელს ვადებთვეთოს. ყველამ თავის პოზიცია გაიკვეთოს. მე მიჩნევი ორ პირიან შემერვას. Ფიზბოლოს საჩუქრებზე რიგები რომ არ დადგეს, მოდი და საერთოდ გავაუქმოთო ახალი წელი, გაიჟღერა იდეამ. აუ, მოსაწყენი გახდა თქვენი ყბედობა. თუ თავი გაქვთ, გააუქმეთ ბედობა. წინაპრების თანატოვარს რამოსით ეხები. მე ამხელა კოლოიტი, შენ ვინ შემი ფეხები. თუ გეწყინა წყალი მოსვიციცივად. სასულეთან სისულე ლეგიც ახტაკოჭი ახტაკოჭი შამო თქვენ სხვა საქმე რო არ აქვს. Ну, გაართულებთ. Сумерში უკვე საახალწლო ფასებია.